ხოლმე წავედი ამერიკაში, როგორც ხოლმე ტურისტული იმით კარგი მოწვევის ბილეთით ვიყიდო ეს მოწვევა რა. Და როდესაც საკონსულოში განჯერი პირველში მქონდა $20,000 ბატონმა ბავშვთა სახლში გადარიცხული ნამუშევრები, როდესაც იღებოდა რობერტ ბაუსბეკმა სასტუმრობაში შვეიცარიაში, მას შეისყიდები ახლა. Იცით, Ara tkonda davshobt da amton mesa emigratsios segisa agetos kutnulebave pave beishi gara tunda memushava da haitsi tvesh chuni dashereba ise mokhta ro amkas varits ise kharavatsa unda an machukro samakhsorot da mashe rogot shodesat chevedit chenobash shi vevodobi taks ro ise ukanda dardot ro amsa sa emigratsios agetos ka da taxi vevida da samakhsorot khara am ramot eto sa shenobashi rogesat chevedas tayadi kioske ki jurnalebi uamra absolutuat qola ise gem raudenobs tebi jurnale miqida da ise momachecha khoshi da კი, ეს კი უთხრა, რა თქმა უნდა, კიდე რა ვიცი, ქალებს ხო გიყვართ, დაათვალიერე ხოლმე და ტაქსი რო ჩარჯი აქვს, კიდე რა ვიცი, აქეთ ეს ჩემი ახლა ჩემოდან მე გამაბარული ვიყავ საერთოდ და საერთოდ. აქეთ ეს ჩემოდანი, აქეთ ეს ის. და ვიცით როგორ იყო, ამ ფერად ჟურნალებს რო დაათვალიერე და პირველად ისე კი თითქოს მთელი ფერები ნახდებოდა. ეს როდესაც შემოქმედი ხარ ადამიანის საერთოდ ის თითრა არის რაღაცა პატარა დეტალით სამუდამოდ ქვეცნობიაში ცნობიაში ჯდება გამახსოვდება იმდენად რომ ეს გამოვლინება სხვა სახეში ფერს და აქედან დაუწყე არ ჩემი მარგანტის მერე არა ეს ალბათ გამოყენებული ვერ ხედავს თუ რა ტექნიკით არის შესრულებული ეს თვალის მაგალითად თვალში ხო ხარის იქ თვალის გარეთ ხო თუ ხატარი ხარ და იგი თეთრიდან დაწყებული აქვს რამდენი ფერი და მე მსი გიქმა ეს სხვა ხარის და ნახოთ კარგად რა ეს ყველა ფერი ეს არ მიხდება ჩემი ხო ეს არის ამ ჩემი